ეს სუსტად 4 წლის წინ მოხდა. 2016 წელი იყო. მე და ჩემი საუკეთესო მეგობარი შოტლანდიაში გავემგზავრეთ ჩვენი უნივერსიტეტის სასწავლო პროგრამით, გაცვლით ერთვიან კურსზე. მთელი თვე სწავლასა და საკუთარი თავების განვითარებას დავუთმეთ, ხოლო ბოლო კვირის ბოლო შაბათკვირას ჩვენ ვიყავით შოტლანდიის ეროვნულ არქეოლოგიურ გამოფენაზე, სადაც ძალიან საინტერესო ხალხი გავიცანით. ისინი აპირებდნენ ლოხნეცის საიდუმლოს ამოხსნას და ამისთვის გუნდს ეძებდნენ. გუნდში რამდენიმე ადგილი იყო დარჩენილი და ჩვენ სიამოვნებით თავთანხმდით. გვიყვარდა თავგადასავლები და ექსტრემალური სიტუაციები. ექსპედიცია მეორე დღეს დაიძრებოდა დილის 7 საათზე. ყველაფერი დაგეგმილი და გაწერილი ჰქონდათ, ამიტომ არაფერზე ნერვიულობდი. დღეს ადრე უნდა დაგვეძინა, რათა დილის 7 საათზე დანიშნულების ადგილას ყოფილიყავით. სიმართლე გითხრათ, ლოხნეცის ტბის შესახებ ბევრი არაფერი ვიცოდით. ვიცოდით, რომ ეს შოტლანდიაში სიდიდით მეორე ტბა იყო. მისი სახელი კი მთელ მსოფლიოში ცნობილი გახდა, ეგრეთ წოდებული ლოხნეცის ურჩხულის წყალობით, რომლის რეალური მეცნიერული საბუთი არ არსებობდა. სწორედ ამ ურჩხულის საძებნელად მივდიოდით. ბედნიერი ვიყავი. ცხოვრებაში პირველად ვიღებდი მონაწილეობას მსგავს ექსპედიციაში და მიხაროდა, რომ ჩემს თეორიულ ცოდნას პრაქტიკაში გამოვიყენებდი. ზაფხულის ცხელი დილა გათენდა. მართალია, ჯერ ძალიან ადრე იყო, მაგრამ მაინც იგრძნობოდა, რომ წინ ცხელი დღე გველოდა. მე და დერეკი დანიშნულების ადგილას ცოტა ადრეც კი მივედით. დავინახეთ დიდი სამგზავრო ავტობუსი. ასასვლელთან იდგა პროფესორის საგინსის სიით ხელში და ვის სახელს და გვარსაც ამოიკითხავდა, ის ავტობუსში უნდა ასულიყო. შეკრებილ ექსპედიციის წევრებს შევუერთდით და ჩვენი სახელის გაგონებას დაველოდეთ. ჩვენ სულ ბოლოები ამოგვიკითხა და ავტობუსში ავედით. ექსპედიცია ჩვენიანად სულ 10 წევრისგან შედგებოდა. მათ შორის იყო მძღოლიც, 3 პროფესორი, 1 მძღოლი, 1 გიდი და 5 მოხალისე ვიყავით. ძალიან მეგობრული გარემო დაგხვდა. ყველანი ერთი მიზნისთვის ვიყავით გაერთიანებულები. ყველას გვაინტერესებდა ამოგვეხსნა საიდუმლო, რომელიც კაცობრიობას მრავალი ასწლეულის მანძილზე აინტერესებდა. დაახლოებით 4 საათი დაგჭირდა, რათა დანიშნულების ადგილამდე მიგვეღწია. გზაში ერთმანეთი უკეთ გავიცანით და ერთ გუნდად ჩამოყალიბდით, რამდენადაც ეს შეიძლებოდა ასე მოკლე დროში. მალევე მივადგით ქალაქ უაიტბრიჯს, რომელიც ტბასთან ახლოს მდებარეობდა. სასტუმროში 5 ოთახი იყო ჩვენთვის დაჯავშნილი და მასპინძლებით ძალიან თავაზიანები აღმოჩნდნენ. შუადღის 2 საათი იყო. გადავწყვიტეთ დაგვესვენა ქვესადილა და 2 საათში წავსულიყავით ტბაზე. დღე მართლაც ძალიან ცხელი აღმოჩნდა. ცხუნვარე მზე ათბობდა გარემოს და მოგზაურობას კიდევ უფრო სასიამოვნოს და საინტერესოს ხდიდა. შუადღის 4 საათზე ყველანი ავტობუსთან ვიყავით დასვენებულები და დანაყრებულები. გზას გავუდეგით. დიდი მანძილი არ გვაშორებდა ლოხნეცის ტბას და უკვე 30 წუთში ადგილზე ვიყავით. როგორც უკვე აღნიშნე, გიდი გვახლდა, რომელიც ზედმიწევნით ფლობდა შოტლანდიურს და ასევე კარგად იცოდა ქვეყნის ისტორია. განსაკუთრებით კი ლოხნეცის ტბის ისტორია იცოდა. გზაში პატარა თეორიული ექსკურსიაც ჩაგვიტარა. როგორც გვიამბო, ამ ტბაში უკვე რამდენიმე ასწლეული ამჩნევდნენ გაურკვეველ დიდ არსებას, რომელიც მთელ მსოფლიოშია ცნობილი როგორც ლოხნეცის მონსტრი. რეალური მტკიცებულება არ არსებობს, მხოლოდ ძველი, უხარისხო ფოტოები და ულტრაბგერითი ჩანაწერები. ჩვენი მისია იყო გაგვერკვია ყველაფერი ამ მონსტრის შესახებ და გვენახა ის. პროფესორ საგინს ზედმიწევნით შეროდა, რომ ის არსებობდა. ამისთვის კი პირადი მიზეზები ჰქონდა. მას მამა შოტლანდიელი ჰყავდა. პატარაობაში ამ მხარეს ხშირად სტუმრობდა. მაშინაც ესმოდა ლეგენდები ამ არსების შესახებ, თუმცა მაინც და მაინც არ შეეროდა. ხოლო ერთხელაც, როცა 14 წლის იყო, მოხდა ისეთი რამ, რამაც მთელი მისი ცხოვრება შეცვალა. ამის შემდეგ დაისახა მიზანი, რომ უნდა აღმოეჩინა ეს მონსტრი, გამოეკვლია ეს საკითხი და მსოფლიოსთვის ეჩვენებინა, რომ ის მართლაც არსებობს.
როგორც პროფესორი ყვება ეს მონსტრი დინოზავრების თავმავალია. შოტლანდიის ესტბა ერთ-ერთი ღრმა ტბაა მსოფლიოში. მისი ფსკერი ჯერ კიდევ არ გამოუკლებიათ და მხოლოდ ღმერთმა თუ იცის რა იმალება ამ ტბის წიაღში. პროფესორი საგინცი ამბობდა, რომ მის აუცილებლად იპოვიდა მონსტრს და მას სააშკარაოზე გამოიყვანდა. ადგილზე მისვლისას ორი შოტლანდიელი ყმაწვილი შეხვდა. ისინი ამ ტბასთან ცხოვრობდნენ მთელი თავიანთი ცხოვრება და აქაურობა ძალიან კარგად იცოდნენ. პროფესორი საგინსი ფიქრობდა, რომ უაზრობა იყო და გვექირავებინა ადგილობრივი გიდი, როცა მისტერ ართური ყვავდა. თუმცა ტბის მიმდებარე ტერიტორიაში ბოლომდე კარგად მაინც ვერ ერკვეოდა, ამიტომ ორ ყმაწვილს თხოვა დახმარება. ისინი მისი ბავშვობის მეგობრის შვილები იყვნენ და სიხარულით დათანხმდნენ მონაწილეობა მიეღოთ ასეთ საპასუხისგებლო ექსპედიციაში. ტბის ნაპირთან დაუბანაკდით, ჩანთები გავამზადეთ, ხელსაწყოები, იარაღი, კომპასები, რუქები და სხვა ინვენტარი ამოვალაგეთ და გავინაწილეთ. პროფესორი უფროს ძმას შეუბრუნდა. აქაურობა კარგად იცი ხო? საკუთარი ხუთი თითივით. მეცეგრე ვიცოდი ოდესღაც, მე და მამა შენს აქ ცხოვრების საუკეთესო წლები გვაქვს გატარებული. სხვათა შორის როგორ გრძნობს ეხლა თავს? არა ჩვეულებრივად მადლობა. დიახ, დიახ, მოყოლილი აქვს ყველაფერი. ნუ, თითქმის ყველაფერი ალბათ. კარგით, კარგით, მოვრჩეთ ჭორაობას, საქმეს მივხედოთ, თქვა პროფესორმა და სპეციალური ულტრაბგერითი ხელსაწყოები ამოალაგა. მაშასე მეგობრებო, ეს მგონი ყველა მიცით რაც არის. ამ ხელსაწყოებს დავამონტაჟებთ. ნებისმიერ მომენტში თუ ტბის ზედაპირს რაიმე თითი მიუახლოვდება ჩვენ ამის შესახებ დაუყოვნებლივ გავიგებთ. მაშასე, ეხლა დამონტაჟებას შეუდგეთ. შემდეგ კი გვექნება თავისუფალი დრო, რათა აქაურობა დავათვალიეროთ და დავტკბეთ ლოხნესის ტბის სილამაზით. საქმე შეუდგეთ. დაახლოებით 2 საათში პროფესორის ხელსაწყოები მთელი ტბის ზედაპირზე დავამონტაჟეთ. ისინი ერთმანეთთან სპეციალური გაყვანილობით იყვნენ დაკავშირებულნი და ტბის ზედაპირს აკონტროლებდნენ. უკვე ძალიან ბნელოდა. გადავწყვიტეთ კარვები გაგვეშალა და კოცონი დაგვენთო. ცოტა დაგვესვენა. ჩვენი თავგადასავალი ჯერ მხოლოდ იწყებოდა. პროფესორი ამბობდა, რომ მონსტრი, რომლის საძებნელადაც ჩვენ ჩამოვედით, თავისი სამალავიდან ღამის საათებში გამოდიოდა. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. სანამ ვიდეო დაიწყება, რამდენიმე წამს საგართმევთ. საქართველოში პირველად ვხსნი ონლაინ მაღაზიას, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ საშიში თემატიკის პროდუქცია. ამ ეტაპზე გვაქვს უმაღლესი ხარისხის ჭიქები, მალე დაემატება ახლებიც, ასევე ველოდების სხვა ნივთებსაც, მაგალითად ყალბის სისხლის კაფსულები, რეზინის საშიში სათამაშოები, უიჩის დაფები და ბევრი სხვა. თუ სად და როგორ შეიძინოთ ეს ყველაფერი, ამის შესახებ ინფორმაციას უკვე პირადად მე მოგაწოდით. მომწერეთ Facebook გვერდზე. ახლა კი ისია მომდით. ღამის 2 საათი იქნებოდა. მოულოდნელად ხმამაღალმა სიგნალიზაციის მსგავსმა ხმამ გამახვიძა. ირგლუ ბნელოდა და თითქმის არაფერი ჩანდა. ბანაკში კი პანიკა იყო. ნახევრად შიშველი პროფესორი საგინსი დარბოდა და ხალხს სიმშვიდისკენ მოუწოდებდა. ცოტა ხანში სიგნალიზაციის ხმაც გამორთეს და ყველაფერი თითქოს დამშვიდდა. მეგობრებო, დამშვიდით, ძალიან გთხოვთ. ტბის ზედაპირს რაღაც დიდი მოუახლოვდა, მაგრამ ჩვენ ხომ არ ვიცით რეალურად ეს რა არის. სიმშვიდე შეინარჩუნეთ. ყველაფერს გავარკვევ. ჯეკ, ადამ, ავტობუსიდან განათებები მოიტანეთ ტბის სანაპიროსთან, დანარჩენები კი მე გამომყევით. ტბის სანაპიროსკენ წავედით. თითქოს გამორჩეული ღამე იყო. ირგვლივ განსაკუთრებული სიბნელე სუფევდა. არემარეს მხოლოდ მთვარე ანათებდა. ტბის კამკამა ზედაპირი კი მომაჩადოებლად გამოიყურებოდა.
Professor Otbis da pirze radom araperi arçans. იკითხა ერთ-ერთმა ახალგაზრდა გოგონამ, კონი ნენსი ერქვა. დაიცადეთ, ცოტაც მოითმინეთ, უპასუხა პროფესორმა და როგორც ჩანს ძალიან ნერვიულობდა. ჯეკი და ადამი უკვე მიათრევდნენ დიდ პროჟექტორებს ტბის შემაღლებულ ადგილას. პროჟექტორები დაამონტაჟეს წინასწარ განსაზღვრულ ადგილას და დაელოდნენ პროფესორის ნიშანს. მოხუცი ტბის სადაპირს უყურებდა. ისე თითქოს მისგან პასუხს ითხოვდა, ელოდებოდა რაღაცას, ასე რამდენიმე წუთი გაგრძელდა. უკვე ფიქრობდი, რომ ეს სრუგანკაში იყო და დასაძინებლად მინდოდა წასვლა, რომ მოულოდნელად ტბის ზედაპირიდან უზარმაზარი არსება გამოჩნდა. პირდაპირ ჩვენ წინ ტბის კამკამას ზედაპირი შეირხა და იქედან უზარმაზარი ურჩხულის სახე, შემდეგ კი გრძელი კისერი გამოჩნდა. ის პირდაპირ ჩვენ გვიყურებდა. ამ დროს პროფესორმა ხელი ჰაერში აწია და მკვეთრად დაბლა დაუშვა. როგორც ჩანს, ეს ნიშანი იყო. ჯეკმა პროჟექტორები ჩართო და პირდაპირ ურჩხულს მიანათა. აი ახლა კი გამოჩნდა ის სრულიად. წყლიდან ძალიან გრძელი კისერი ამოეყო. დინოზავრის მსგავსი სახით პირდაპირ ჩვენ გვიყურებდა. კანი შავი და უხეში ჰქონდა. ეტყობოდა ბრძოლის ნიშნებიც. ალბათ არსებობის მანძილზე არაერთი უსიამოვნება ჰქონია. გაოცებულები ვუყურებდით. ხმის ამოღება არავის შეგვეძლო. მოხიბლულები და ამავდროულად ძალიან შეშინებულები ვიყავით ბუნების ამ სილამაზით. ის კი იდგა გაუნცრეულად და გვიყურებდა. ეს ყველაფერი რამდენიმე წამი გაგრძელდა. უეცრად მოხდა ყველაზე მოულოდნელი რამ. გაისმა წყალში ვიღაცის ან რაღაცის გადავარდნის ხმა და ჯეკის ყვირი. არა ადამ, რას აკეთებ? დაიყვირა ჯეკმა და კინაღამ ტბაში გადაყვა. თავი ძლივ შეიკავა. როგორც ჩანს, ადამს თვალები განათება მოჭრა, თავი ვეღარ შეიკავა და პირდაპირ ტბაში გადაეშვა. პროჟექტორები ჩვენგან დაახლოებით 100 მეტრის მოშორებით ჰქონდათ დაყენებული. ურჩხულმა ჩაყვინთა და მათკენ გაცურა. ამის შემდეგ რა მოხდა, ყველაფერი ცუდად მახსოვს, რადგან ძალიან ვინერვიულე. დაიწყო პანიკა, ისევ ყვირილი, წივილი და ტირილი. პროფესორი იქვე მდგარი საკუთარი კარვისკენ გაიქცა. აღარ დაველოდე და მე და დერეკი პირდაპირ ჩეკთან გავიქეცით. ტბაში შესვლას ვერ ბედავდით. ადამს კი ცურვა არ შეეძლო. საცოდავად ფართხალებდა. ჯეკს წყალში ჩახტომა არ შეეძლო. ვერც დაადანაშაულებ. ძნელია ახალგაცნობილი ადამიანისთვის ტბაში ჩახტომა, სადაც რამდენიმე წამის წინ დარწმუნდი, რომ ურჩხული ცხოვრობდა. მალე ჯეკთან აღმოჩნდით იმ განცალკევებულ ფერდობთან, სადაც ტბა ყველაზე კარგად ჩანდა. პროფესორი უკვე მორბოდა. ხელში ძველი ორლულიანი ვინჩესტერი ეჭირა. როგორც ჩანს, გადაწყვეტილი მტკიცედ ჰქონდა, თუ საჭირო გახდებოდა, უნდა მოეკლა ბუნების ეს სილამაზე. ადამს უკვე აღარ შეეძლო წყალში უასროთ ფართხალი. უკვე ძალა ელეოდა, ცოტაც და ტბის ნაპირს მივადგებოდი. პირდაპირ წყალში გადახტომას ვაპირებდი, რომ ამ დროს წყლის ზედაპირიდან ლოხნესის ურჩხულმა ამოკო თავი და თავისი უზარმაზარი კისერი. ადამის ყვირილმა უფრო იმატა. დავიბენით, ნაპირთან მივირბინეთ. პროფესორს იარაღი მზად ჰქონდა. ძირს ვიყურებოდით წყალში, მაგრამ ადამს ვერ ხედავდით. მისი ყვირილი ტბის ზედაპირიდან კი არა, არამედ ზევიდან ისმოდა. განათება ურჩხულისკენ მიუმართეთ და გაოცებულები გაუშეშდით. ადამი ურჩხულის სახეზე იწვა თითქმის უგონოდ. უკვე აღარ ყვიროდა, შოკი მქონდა. ნუ თუ ურჩხულმა გადაარჩინა ადამი. პროფესორს გავხედე, იარაღი დაშვებული ჰქონდა და ტბის კიდესთან ყველაზე ახლოს მისულიყო. თვალებში უყურებდა ურჩხულს. გასაოცარი თვალები ჰქონდა, დიდი, მრგვალი და ყავისფერი. არ მინდა უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ იმ ღამით მონსტრის თვალებში სიკეთეს ხედავდი. სიკეთით სავსე თვალებს.
ადამი ჩვენ გვერდით დასვა, ჩამოაცურა, შემდეგ გაჩერდა, ცოტა ხანი გვიყურა, რაღაც უცნაური ხმა გამოსცა, ამაყად მიტრიალდა და ნელა წყლის სიღრმეში გაუჩინარდა. ექსპედიციის წევრები შოკში ვიყავით, ვერ ხვდებოდით რა გადაგხვდა ახლახან თავს. ადამი მალე მოვიდა მწყობში, ყველა ვესაუბრებოდით, აღფრთოვანებულები ვიყავით, მხოლოდ პროფესორი დუმდა და კამკამა ტბის ზედაპირს გახურებდა. პროფესორო, რას ვაპირებთ? მიუმართე მე. არავინ ვიცოდით რის გაკეთებას აპირებდა. ცოტა კიდე ვიდგა, შემდეგ ჩაახვალა და შემოგვიტრიალდა. მეგობრებო, არც კი ვიცი რა ვთქვა. ჩვენ ახლა გავხდით მოწმე ისეთი ამბისა, რომელსაც თაობები მოყვებოდნენ, რომელსაც ყველგან დაწერდნენ და ძალიან ცნობილები გავხდებოდით. აღფრთოვანებული ვარ. კი, მაგრამ წარსულ დროში რატომ ლაპარაკობთ? თუ გქონიათ რომ მტკიცებულება არ გვაქვს, ცდებით. ფოტოები მაქვს, განაცხადა ნენსიმ და პროფესორისკენ გაეშურე ფოტოების სანახავად. არა, წარსულ დროში ვლაპარაკობ იმიტომ, რომ ჩვენ არსად უნდა გავამშხავნოთ ეს ამბავი. მე უარს ვამბობ იმაზე, რის გამოც თითქმის მთელი ცხოვრება ვშრომობდი. ეს სილამაზე ადამიანმა არ უნდა ნახოს. მოსპობს, გაანადგურებს, შეცვლის, დაატყვევებს. ყველამ კარგად იცით რა ბედიელის ამ ლამაზ არსებას, თუ ჩვენ მის შესახებ ხალხს შევატყობინებთ. შუმად ვიდეგით და არავინ ხმას არ ვიღებდით. ვიცოდით, რომ პროფესორი მართალი იყო. ვიცოდით, რომ ადამიანი უბრალოდ გაანადგურებდა ამ სილამაზეს, მოსპობდა და ყველაზე კარგო ვარიანტში ამ ყველაფრისგან სპექტაკლს დადგამდა. საუბარი არ მაქვს ექსპერიმენტებსა და ანალიზებზე, რისი გადატანა ამარსებას მოუწევდა. იმ ღამითვე სასტუმროში დაუბრუნდით და განვაცხადეთ, რომ ტბაში რაიმე არსების ძებნას აზრი არ აქვს. მოვატყუეთ მასპინძლები, რომ თითქოს ჩვენი ხელსაწყოებით მთელი ტბა დავასკანერეთ და არაფერი მსგავსი დიდი არსება ვერ აღმოვაჩინეთ. მეორე დღეს კი ედინბურგში დაუბრუნდით. პირობა დავდეთ, რომ არავინ არავისთან არაფერს იტყოდა. თუმცა ნენსის სამახსოვროდ მის მიერ გადაღებული ფოტო მაინც გამოვართვი. რაც არ უნდა იყოს, არაფერს ვნანობ. ჩვენ გადავარჩინეთ ცოცხალი არსება. ლოხნესის საიდუმლო ისევ საიდუმლოდ დავტოვეთ. ამისთვის კი ყველა ჩვენგან მოუვარი ვთქვით იმ ფუფუნებაზე, რაც შეიძლება მოყოლოდა ამ ამბის გავხელას. რაც არ უნდა იყოს, არაფერს ვნანობ.